Ეთერშია საქართველოს საპატრიარქოს რადიო ივერია. FM 105.5. მოგესალმებით, პატივცემულო მსმენელებო. მე გახლავართ დეკანოზე გიორგი თევდორაშვილი, ნარეყალაზე მდებარე წმინდა ნიკოლოზის ტაძრის წინამძღვარი. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა იქნება სულის ნაყოფები. სანამ სულის ნაყოფებზე საუბრობდეთ, მანამდე მინდა ზოგადად გავაკეთო შესავალი და გამოვხატო ის არასახარბიელო მდგომარეობა, რაც დღეს ეკლესიაში სუფევს. ყველა ვხედავთ, რომ ტაძარში კლებულობს მრევლი. ძალიან ბევრმა ადამიანმა მიატოვა თავისი საგრებულო, მოზღვარი და ასე თქვა წავიდნენ ეკლესიიდან. მე ამ საკითხის შესახებ ჩემი პირადი მოსაზრება გამაჩნია. არც გარკვეული ადამიანები ასახელებენ, რომ ეს ყველაფერი არის სოციალური ქსელის ბრალი, რომ ისეთი ინფორმაციები და ფოტომასალები იდება სასულიერო პირებზე, რომ ძალიან ბევრი ადამიანი არის დაბრკოლებული ამის გამო. მრავალი მიზეზი სახელდება, მაგრამ მე როგორც მოზღვარს მაქვს უფლება მქონდეს პირადი აზრი ამ მოვლენის თაობაზე. ამდენ დამეთანხმებით არ ვიცი, მაგრამ მე ასეთი პასუხი ვნახე წმინდა წერილში, კერძოდ კი იოანეს სახარების 15 თავში, პირველი მეორე მუხლი. ამოვიკითხავ. პირველი მუხლი: მე ვარ ვენახი ჭეშმარიტი და მამაი ჩემი მომქმედი არს. ამას ამბობს განკაცებული ღმერთი, წმინდა სამების მეორე ჰიპოსტასი იესო ქრისტე. მაცხოვრის უამრავი სიმბოლური ტერმინი არსებობს: ლოდი, კლდე, წყარო, ცხოველი, პური არსობისა. და ამ მონაკვეთში მაცხოვარი ამბობს, რომ მე ვარ ვენახი ჭეშმარიტი და საკუთარ მამას, მამა ღმერთს უწოდებს მომქმედს, მიწის მუშაკს, მევენახეს. მეორე მუხლი არის ასეთი: ყოველმან რტომან, რომელი ჩემთანა არა არს, არა მოიღოს ნაყოფი, აღიღოს იგი, და ყოველმა, რომელმა მოიღოს ნაყოფი, განიწმინდოს იგი, რაითა უფროვის ნაყოფი გამოიღოს. ანუ, თუ იესო ქრისტე არის ვაზი, ყველა მორწმუნე ადამიანი, ვინც ეკლესიაში დადის, არის ყლორტი. და მაცხოვარი ბრძანებს, რომ ყლორტმა, რომელმაც ნაყოფი არ გამოიღოს, მას მოჭრის მამა და მოაშორებს ვას. აი ზუსტად დღეს მინდა გესაუბროთ, რა ნაყოფი უნდა გააჩნდეს სულიერ ადამიანს, იმ ადამიანს, რომელიც თავის თავს თვლის მართლმადებელ ქრისტიანად, უკვე წლების განმავლობაში დადის ტაძარში და ასე თუ ისე ცხოვრობს ეკლესიური ცხოვრებით. და ის ხალხი, ვინც დღეს ეკლესიაში აღარ დადის ამა თუ იმ მიზეზის გამო, მე ფიქრობ, რომ მათ ნაყოფი ვერ გამოიღეს სულიერი და აი ამიტომაც დატოვეს მათ ეკლესია. სულის ნაყოფი პირველი, როგორც პავლე მოციქული ბრძანებს გალატელთა მიმართ ეპისტოლეში, მეხუთე თავის 22 მუხლი, შემდეგია: ჯერ ჩამოთვლი და მერე სათითაოდ ვისაუბროთ ყველა მუხლზე. ნაყოფი სულისა არს: პირველი სიყვარული, მეორე სიხარული, მესამე მშვიდობა, მეოთხე სულგრძელება, მეხუთე სიტკბოება, მეექვსე სახიერება, მეშვიდე სარწმუნოება, მერვე მყუდროება, მეცხრე მარხვა და მეათე მოთმინება. არაედგზის გვისაუბრია სიყვარულზე, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ არასდროს მოგწყინდება საუბარი სიყვარულზე და ამიტომაც პავლე მოციქული ამბობს, რომ პირველი ნაყოფი, რითაც ადამიანი უნდა მიხვდეს, რომ მას სულიერი ნაყოფები გააჩნია, ეს არის სიყვარული. სიყვარული არა ისე, როგორც ჩვენ გონია, არამედ აქ არის საუბარი ღვთაებრივ სიყვარულზე. არსებობს სულ სამი სიყვარული. ეს არის პირველი ბუნებრივი სიყვარული. მაგალითად, თოთა დედას უყვარს ბავშვი, კრუხს თავისი წიწილა, ძაღლს თავისი ლეკვი და ყველაფერს აკეთებენ მისთვის, რომ თილო თავიც გაწირონ თავისი შვილისთვის, ამაში გასაკვირვი არაფერი არ არის. აი მაგალითად, ცეცხლმოდებულ ალში თუ დარჩა ბავშვი, დედა დაუფიქრებლად შევარდება და გამოიყვანს და გადაარჩენს ბავშვს, ცეცხლეს გასწირავს შვილის გულისთვის. ესეთი მოთხრობაც არსებობს, როცა ბეღურის ბარტყი ჩამოვარდება ბუდიდან და მივა ძაღლი, რომ უნდა შეჭამოს და ამ დროს დედა ბეღურა გადაეფარება თავის ბარს და გადაარჩენს.
ანუ ეს არის ინსტინქტური ბუნებრივი სიყვარული და ეს არის ფრინველებში, ეს არის ცხოველებში და ბუნებრივია ეს იქნება ადამიანებშიც. მეორე ეროსი, ანუ ქალის და მამაკაცის სიყვარული, რომანტიკული სიყვარული, ესეც ბუნებრივი სიყვარულია, თუ ადამიანს ადამიანი უყვარს, მან თავი უნდა გაწიროს მისთვის. ასე არის სახარებაში გადმოცემული, რომ სიყვარული იზომება მსხვერპლით. თუ ადამიანს ადამიანი უყვარს, მან აუცილებლად ყველაფერი უნდა გააკეთოს მეორე ადამიანისთვის, როცა დაუმტკიცოს თავისი სიყვარული მეორე ადამიანს. იესო ქრისტემ ჩვენი სიყვარული დაგვიმტკიცა ჯვარცმით. ასეთ სიტყვებს ამბობს იგი სახარებაში, იმაზე მეტი სიყვარული არ გააჩნია არავის, ვინც თავის სულს მეგობრების გამო დასდებს და თქვენ ჩემი მეგობრები ხართ, ასე მიმართავს მოციქულებს. ხოლო ღვთაებრივი სიყვარული, ეს გახლავთ, ადამიანს ერთნაირად უყვარს ყველა ადამიანი, ერთნაირად უყვარს ყველა ეროვნება, ყველა ქვეყანა, განურჩევლად. აი მაგალითად ღმერთს ყველა ერთნაირად უყვარს. ჩვენთვის წარმოუდგენელია, როგორ შეიძლება უკეთური ადამიანი და კარგი ადამიანი ერთნაირად გიყვარდეს, მაგრამ აი ზუსტად ეს შეუძლია ღმერთს და ჭეშმარიტის სიყვარული არის ყოველთვის, რომ არანსხვავებს შენ არავის, გიყვარს ბოროტი, გიყვარს კეთილი, გიყვარს ცოდვილი და ყველას ერთნაირი სიყვარულით უყურებ და ექცევი. ასეთი მდგომარეობა ბუნებრივია ჩვენში არ არსებობს, ძალიან შორს არის და აი ამიტომ თუ ჩვენ გვინდა, რომ ჩვენში იყოს სულის ნაყოფი, აი ასეთი სიყვარული უნდა გაგვაჩნდეს ჩვენ. სახარება გარკვევით გვარიგებს, რომ გიყვარდეთ მტერნი თქვენ. და თანამედროვე ადამიანს არამც თუ მტერი მოყვარეც კი არ უყვარს, თავისი ოჯახის წევრებიც კი არ უყვართ და ისე არ გამოხატავენ სიყვარულს, როგორც უნდა გამოხატავდნენ. მე მგონი დამეთანხმებით, რომ აშკარად აპოსტასია სუფევს მთელს მსოფლიოში. აპოსტასია, ეს გახლავთ მოსამზადებელი წინა პერიოდი აპოკალიფსის, ანუ სამყაროს აღსასრულის. ის შეძახება წერია, აპოსტასიის დამახასიათებელი ნიშანი იქნება და არის, რომ განხმება სიყვარული მრავალთა, ანუ სიყვარული გაქრება ადამიანებში და შეიძლება, რომ დედას შვილი აღარ უყვარდეს, შვილის დედა აღარ უყვარდეს და ამის მაგალითები უკვე აშკარაა. ერთმა დაგვიფაროს ჩვენ ყველა აი ამ მდგომარეობიდან. დავიწყოთ ამაზე ფიქრი. არის თუ არა ჩვენში სიყვარული და თუ არის, რა დონეზეა, ის ბუნებრივია, ღვთაებრივია თუ უბრალოდ ინსტინქტების დონეზე ვამჟღავნებ ჩვენ. მეორე ნაყოფი სულისა გახლავთ უკვე სიხარული. ანუ ადამიანს, რომელსაც სიყვარული გააჩნია, ბუნებრივია მას ექნება სიხარულიც. აი იცით, რომ ესეთი ძალიან ცნობილი სიტყვები მთავარ ანგელოზმა გაბრიელმა დედა ღვთისმშობელს უთხრეს არის: გიხაროდენ მიმადლებულო. ანუ ანგელოზი ახარებს ადამიანს, ქალწულს, მაცხოვრის განკაცებას, ანუ კაცობრიობას უნდა უხაროდეს ღმერთის დაბადება, ღმერთის შობა. როცა იშვება მაცხოვარი, ანგელოსთა ქორო გამოჩდება და ასეთ ფორმულას ამბობენ: დიდება მაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანას აზედა მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. აი ეს არის ყველაზე დიდი სიხარული, რაც ადამიანს უნდა გააჩნდეს. ჩვენთვის უმთავრეს სიცოცხლის წიგს ჰქვია სახარება, რომელიც ასევე სიხარულიდან მოდის. მახარებელი ნიშნავს ადამიანს, რომელიც გახარებს და ის, რა თქმა უნდა, სიყვარულით გახარებს და თუ სიყვარულით ხდება ხარება, ჩვენში შემოდის სიხარული. არის ასევე მატერიალური სიხარული და არის სულიერი სიხარული. მატერიალური სიხარული მალე წყინდება ადამიანს და სულ ახალი და ახალი სიხარული სჭირდება. თუ რამე ნივთი შეიძინა, მაგალითად ავტომობილი, მალე წყინდება და მას უნდა, რომ უფრო უკეთესი ავტომობილი შეიძინოს, რომ უფრო მეტი სიხარული ქონდეს და ასე მთელი ცხოვრება ადამიანი თუ ამას ვერ აკეთებს, რომ უკეთესი სახლი, უკეთესი ავტომობილი ან უკეთესი სხვა რაიმე საყოფა ცხოვრებო ნივთი შეიძინოს, მე ხშირად ვარდება მოწყენილობაში და დარდიანი, რომ იმის მადლიერი კი არ არის, რაც გააჩნია, არამედ უფრო მეტი და მეტი, ასე ვთქვათ, მატერიალური დოლათი შეიძინოს. ამაში ცუდი არაფერი არ არის, მაგრამ პირიქით ხდება გამდიდრების სურვილი, უფრო მეტ განსაცდელებში ვარდებიან, ვიდრე სიხარულში. სიხარული უნდა იყოს სულიერი, უნდა მოდიოდეს სიყვარულიდან და უნდა ემსახურებოდეს ადამიანების გახარებას სულიერი მდგომარეობით. თუ შენ არ გაგაჩნია თვითონ
ბუნებრივია სიყვარული და სიხარული სხვა ადამიანს ვერ გაახარებდა, ვერანაირ სიხარულს ვერ მოუტან. დღეს სამწუხაროდ ძალიან ბევრი ყალბი, სიხარული ყალბი, ღემილიანი სახეები არსებობს. ადამიანები რაღაც მოვალეობის მოხდის მიზნით ახარებენ ერთმანეთს, ულოცავენ, ისიც სოციალურ ქსელში, სმაილიკების სახით, და იმის იქით არ მიდის მათი სიხარულის გამოხატულება. დააკვირდით კარგად, რამდენად არის ჩვენში სიხარული და თუ არის, ის როგორი სიხარულია, სულიერი თუ მატერიალური. უმრავლეს შემთხვევაში სიხარული ჩვენი არის მატერიალური. ადამიანი როგორიც არის, სულიერია, სულიერი სიხარული ექნება, ხორციელია, ხორციელი სიხარული ექნება. ჩვენ არ ვართ წინააღმდეგები ხორციელი სიხარულის, მაგრამ ჯერ პირველ რიგში საჭიროა იყოს სულიერი სიხარული. და სულიერი სიხარული გამომდინარე აუცილებლად ადამიანს ექნება მატერიალური სიხარულიც. შემდეგი ნაყოფი მესამე, ეს გახლავთ მშვიდობა. ანუ სიყვარულის და სიხარულის შემდეგ ადამიანში მშვიდობა დაისადგურებს. და როგორც მე გითხარით, შემდეგი ფორმულა, რომელიც თავად ანგელოზებმა იგალობეს, დიდება მაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცთა შორის რათნოება. კუდით აღდგარი მაცხოვარი, როცა ეცხადება თავის მოციქულებს, მშვიდობას ახარებს მათ. ასევე როცა აგზავნის მოციქულებს ოჯახებში, რომ შეხვალთ, მშვიდობა ახარეთ საზოგადოებას, ოჯახს. და თუ იყოს მშვიდობის ძე იმ სახლში, ეს მშვიდობა დარჩება მათთან. ანუ თუ ვინმე მოგისმენთ და მიგიღებთ, ესე იგი ეს ნიშნავს, რომ მათ მშვიდობა მიიღეს. თუ არა, მაშინ იქ არ იქნება იმ ოჯახში მშვიდობა. ღვთისმსახურების დიდი კვერექსი წირვა ლოცვაზე მშვიდობით უფლისა მიმართ ვილოცოთ. მშვიდობისათვის ყოვლისა, სოფლისა, კეთილადგომისათვის, წმინდათა ღვთისა ეკლესიათა ყოველთა ერთობისათვის უფლისა მიმართ ვილოცოთ. ასეთი კვერექსი გახლავთ, დიდი კვერექსი, და ასე იწყება წირვა ლოცვა. ასამაღლებლის შემდეგ დიაკონი მშვიდობას ითხოვს ღმერთისგან იქ მდგომარე ერისთვის, ქვეყნისთვის და ყველა ადამიანისთვის. ანუ მშვიდობის წინაპირობა ყოფილა სიყვარული და სიხარული, იმიტომ რომ ეს ადამიანი გახარებულია, ის ბუნებრივი აგრესიული არ იქნება. მასში იქნება მშვიდობა და იქნება თავდაბალი და მოსიყვარულე. ასეთი ადამიანებიც მე დამეთანხმებით, რომ ნაკლებად არიან. არ არის ადამიანში მშვიდობა, და როცა ადამიანში მშვიდობა არ არის, ბუნებრივია ის ოჯახშიც ვერ დაამყარეს მშვიდობას. განსაკუთრებით ეს ეხება ოჯახის უფროსებს. თუ კიდევ არსებობენ ოჯახის უფროსები, დღეს ეს იერარქიაც დარღვეულია და საჭიროა, რომ ადამიანს სულში გააჩნდეს მშვიდობა. და თუ ადამიანს სულში ექნება მშვიდობა, ოჯახში ოჯახის წევრებიც მიხვდებიან, დაინახავენ და ოჯახში იქნება მშვიდი გარემო. თუ ადამიანი აღელვებული, გაბრაზებული გამოვიდა ოჯახიდან, ბუნებრივია ეს იქნება გადამდები სხვა ადამიანისთვის და შეიძლება მას კამათი და დავა ან ჩხუბი მოუვიდეს მეზობელთან, თანამშრომელთან, გზაში, ტრანსპორტში და ასე შემდეგ. ასე რომ ჩვენ ერთმანეთს ვესალმებით მშვიდობა, ხო? ასე გვასწავლის წმინდა წერილი, რომ მშვიდობა უსურვეთ ადამიანებს. დილამშვიდობისა, შუადღე მშვიდობისა და საღამო მშვიდობისა. მეთმაინებოს, რომ ეს სულიერი სიმშვიდე არასდროს დაეკარგოს ადამიანს. მეოთხე, ეს არის სულგრძელება. თუ ადამიანი მშვიდია, მაშინ ის მიმტევებელია, ბუნებრივია, არ ბრაზდება სხვა ადამიანებზე და ძალიან მარტივად პატიობს და შეუძლია შენდობა მისცეს ისეთ ადამიანებს, რომლებიც მასზე გაბრაზებულები არიან და რამე, ესე ვთქვათ, დანაშაული ჩაიდინა მის მიმართ. მშვიდი ადამიანი აუცილებლად იქნება სულგრძელი, როგორც თავად უფალი იყო სულგრძელი თავისი, ესე ვთქვათ, მტრების მიმართ. და ძალიან ბევრი ადამიანი გახდა სულგრძელი, როცა წაიკითხა სახარება, როცა წაიკითხა მოციქულების ცხოვრება, წმინდანების ცხოვრება. ყველა დიდი მოღვაწე მამა პატროლოგიიდან ცნობილია, რომ იყო სულგრძელი. და ამით უნდა ჩვენ მივხვდეთ, რამდენად არის ჩვენში სულიერი ნაყოფი. ადამიანი, რომელიც სულგრძელია, ის მალე პატიობს სხვა ადამიანს, ის არ განეკითხავს სხვა ადამიანს, ის ცდილობს, რომ ყველასთან იყოს თბილი დამოკიდებულებით და არავის ცუდი არ გაუკეთოს. მეხუთე ნაყოფი სულისა, ეს გახლავთ სიტკბოება.
და ჩვენ მე ძალიან მიყვარს ხომბე იესო ტკბილის პარაკლისის გადახდა. და როცა მრევლი მოდის, მე ურჩევ რომ გადაიხადონ იესო ტკბილის პარაკლისი ჩემთან ერთად. ძალიან ძლიერი ლოცვებია, რათა ლოცვა ყველა ძლიერია თუ ადამიანს არ ზრუნვება გააჩნია, მაგრამ მე პირადად ძალიან მიყვარს იესო ტკბილის პარაკლისი და ადამიანმა ასე უნდა იგრძნოს თავის თავში სულის ნაყოფი თუ ის არის ტკბილი ადამიანი. ანუ ის ბოროტ სიტყვებს არ ლაპარაკობს არავიზე, ენამწარე არ აქვს, არ ცდილობს ვინმეს გული ატკინოს, განიკითხოს, ცუდი თქვას და ასეთი ადამიანები არიან ერთეულები, მაგრამ თუ ერთი ტკბილი ადამიანი გამოერია საზოგადოებაში, ის საზოგადოება აუცილებლად დაინახავს ამ ერთი ადამიანის სიტყვებს და ეს იქნება აუცილებლად გადამდები. მაგრამ ასეთი ადამიანები სამწუხაროდ ძალიან ცოტანი არიან ჩვენს ირგვლივ და შეიძლება ითქვას, რომ ვერ ვამჩნევთ ჩვენ მათ, იმიტომ რომ ისინი ძალიან ცოტანი არიან და იშვიათია ადამიანი, რომელსაც სულიერი სიტყვება გააჩნდეს. არსებობს ასევე მატერიალური სიტყვება, რომელიც ასე თქვათ ადამიანს მოჩვენებითად გააჩნია, ძალიან ხშირად ფარისეული დამტკბარი სიტყვებით საუბრობთ, თუ ვინმესთან რამე სათხოვარი გვაქვს, ან რამეში გვჭირდება ის ადამიანი, მას ასე თქვათ ველაქუცებით და ენადაშაქრულები ვესაუბრებით, მაგრამ თუ ჩვენ არ გვჭირდება ადამიანი, მასზე ზემდგომები ვართ, ძალიან მწარედ ვესაუბრებით, აგდებულად ვესაუბრებით, შეიძლება დავცინოთ კიდეც და ეს ძალიან გულსადკენია ადამიანის მხრიდან, იმიტომ რომ თუ შენ მორწმუნე ადამიანი ქვია, როგორც შენი უფალი არის ტკბილი, ასევე შენც უნდა იყო ტკბილი. რომ ჩვენი ცხოვრებიდან გამომდინარე, იმდენად მძიმე ცხოვრება აქვს თანამედროვე ადამიანს, იმდენად არის გადაგვარებული მისი ფსიქიკა, რომ დღეს აი ტკბილი სიტყვა ადამიანს ძალიან უჭირს. ეს ძალიან დამაფიქრებელია, იმიტომ რომ ის როგორც აზიანებს საკუთარ თავს, ასევე აზიანებს მოყვასის ცნობიერებას. ასეთი ნათქვამია, რომ ავსა კაცსა ავი სიტყვა ურჩევნია სულსა გულსა. დაჯობია, რომ ჩვენი ტკბილხმოვანებით, ტკბილი დიალოგით, ტკბილი საუბრებით ადამიანების ფსიქიკა, ასე თქვა, დავატკბოთ და დამერწმუნეთ, რომ თუ ჩვენ ამას გავაკეთებთ, ძალიან ბევრი ადამიანის მწარე ხასიათი და ბუნება დატკბება ჩვენი, ასე თქვა, ტკბილი საუბრით. ეს, მე მგონი, არ არის ძნელი, მაგრამ ეს არ უნდა იყოს მოჩვენებითი, ეს არ უნდა იყოს იქიდან გამომდინარე, რომ მე იმ ადამიანისგან რაღაცა საპასუხოს ველოდები და ვცდილობ, რომ ეს ადამიანი მოუხიბლო ჩემი საუბარით. და მე მგონი, ყველა ადამიანი ამ დროს ხვდება, როცა მას მოჩვენებითად ტკბილად ელაპარაკებიან, უკვე ის ფიქრობს, რომ მისგან რამეს ითხოვენ და ეს უკვე მას ეთვლება ასე თქვა აფერისტობაში, რაც ასე გავრცელებული არის ჩვენ საზოგადოებაში, რომ დღეს თითქმის აი მისალმებაც კი ხანდახან არის მოჩვენებითი ფარისეული, მლიქნელური და თუ ადამიანი არ აინტერესებთ, საერთოდ შეიძლება გამარჯვებაც კი არ უთქვათ. ჩვენ ტკბილად უნდა მივესალმოთ, ტკბილად უნდა გავიღიმოთ, ტკბილად უნდა მოვიკითხოთ ადამიანები და დამერწმუნეთ, თუ თქვენ ამას გულით და სულით გააკეთებთ, ყველაფერი კარგად იქნება. აი მაგალითად, თუ სასულიერო პირი მიდის ქუჩაში, იცნობს თუ არ იცნობს ადამიანებს, სასურველია რომ მიესალმოს, ყველას თბილად გაუღიმოს, ტკბილი მოკითხვით მოეკითხოს ადამიანე და ეს შეიძლება ითქვას, რომ ფინანსურ დახმარებაზე მეტად შეიძლება უკეთესი იყოს სხვა ადამიანისთვის. მე ვფიქრობ, ძალიან გვაკლია თანამედროვე საზოგადოებას და ერთ-ერთი საჭირო საკითხია. ეს არ შეიძლება მარტო ჩვენ ოჯახში იყოს, აი მაგალითად ტკბილი ოჯახი, მე გამეგია, რა ტკბილი ადამიანები არიან, რა ტკბილი ცოლქმარია. აი ხანდახან სასულიერო პირებზე წერენ ხოლმე, რომ აი ტკბილი ესა და ეს მოძღვარი, ჩემი ტკბილი მოძღვარი და ძალიან კარგია. ასე თუ ვაფასებთ ჩვენ სასულიერო პირებს და ასე თუ გონია ჩვენ, მაგრამ ეს არ უნდა იყოს მარტო ერთეულ ადამიანებზე, ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ გვიყვარდეს და ტკბილად მოვექცეთ არა მარტო ჩვენ მოძღვარს, არამედ ყველა მოძღვრებს, სხვა მრევლს, სხვა ეროვნების ადამიანებს. ჩვენ ძალიან ხშირად ჰომოფობიაში და ქსენოფობიაში გუდებენ ბრალს. ძალიან სამწუხაროა, რომ იმ ადამიანებს, ვისაც სიყვარული შეუძლიათ, ვისაც სიხარული შეუძლიათ,
ვისაც მშვიდობა მოაქვთ ქვეყანაზე, ვისაც სულგრძელება გააჩნიათ და სიტყვობა გააჩნიათ, ასეთი ადამიანები ხანდახან აი ესე ეშმაკისგან სამწუხაროდ ბრალდებულები არიან, რომ აი თითქოს ეკლესია, სასულიერო პირები არიან აგრესიულები და ხანდახან არის, რომ ეშინიათ კიდეც ჩვენ, რომ ჩვენ რაღაც სისასტიკეს გამოვიჩენთ, ვინმეს ხელით შევეხებით, თითქოს ფილციტყაობთ და არ გვიყვარს სხვა ეროვნების ან სხვა რელიგიის ადამიანები. ეს არის მტკნარი სიცრუე, ეს არის პირდაპირ შეიძლება ითქვას ეშმაკისგან ცილის წამება და ჩვენ ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ მსგავსი ბრალდებები აღარ იყოს ჩვენს მიმართ. რაღაცა შეიძლება ამ შემთხვევაში ჩვენი ბრალიც იყოს, მაგრამ არ შეიძლება ერთი სასულიერო პირისგან გამომდინარე მთელ ეკლესიას მოცხო ჩირქი ან რომელიმე თავაშვებული მრევლის საქციელით მთელ ეკლესიაზე ვიმსჯელოთ. ეს იქნება ძალიან დამღუპველი მდგომარეობა. შემდეგი, მეექვსე სულის ნაყოფი, ეს გახლავთ სახიერება. ადამიანში, რომელშიც არის სულის ნაყოფი, ის არის სახიერი, ის არის მშვენიერი, ის არის ისეთ გამომეტყველებაზეც ეტყობა, რომ ის არის კეთილი და ცდილობს, რომ ყველა ადამიანის წინაშე იყოს სახიერი. როგორც ღმერთი არის სახიერი, სახიერი არის იესო ქრისტე და ჩვენც უნდა ვიყოთ სახიერები, ანუ კეთილები უნდა ვიყოთ. კი, აწერია, რომ არავინ არის კეთილი გარდა ღმერთისა, მაგრამ თუ ჩვენ ვართ ხატება და მსგავსება და ხატება ვართ და მსგავსება უნდა გავხდეთ აუცილებლად, აი ზუსტად სიყვარულით უნდა მივემსგავსოთ ღმერთს, სიხარულით უნდა მივემსგავსოთ, მშვიდობით უნდა მივემსგავსოთ, სულგრძელებით უნდა მივემსგავსოთ, სიტყვობებით, სახიერებით უნდა მივემსგავსოთ და თუ ადამიანი არ არის სახიერი, ბუნებრივია მასში არ იქნება სულიერი ნაყოფი. აქაც შეიძლება მოჩვენებითად იყოს ადამიანი სახიერი, ეს ძალიან დამაბრკოლებელია და ბევრი ადამიანი შეიძლება მოიხიბლოს ამით და ეგონოს, რომ ადამიანი არის სახიერი და ამ დროს შეიძლება ეს იყოს ნიღაბი. და როცა ადამიანები ჩვენ რეალურ სახეს დაინახავენ, მერე ძალიან ბრკოლდები. ასეთები იყვნენ ფარისევლები და წიგნობრები. როცა მოვიდა ქვეყნიერებაზე უფალი ჩვენი იესო ქრისტე, განკაცებული ღმერთი პირველ რიგში ეს ნიღბები ვითომ სახიერ ადამიანებს ჩამოხსნა ნიღბები და მათ უწოდა თეთრად შეფეთქილი საფლავები. ანუ გარეგნულად კარგად გამოიყურებოდნენ, მაგრამ შიგნიდან ყარდნენ თავიანთი ცოდვილი საქციელით და მრავალი ვნებებით იყვნენ ესენი სავსე. აი ასეთი ადამიანები ხშირად სახიერი ადამიანის გარეგნობას ქმედებას იძენენ, მოჩვენებითად უყვართ, მოჩვენებითად აკეთებენ სიკეთეს და ასე შემდეგ ისინი ხანდახან სარგებლობენ საზოგადოებაში სახიერი ადამიანის სახელით. თუმცა დღეს უკვე იმ მდგომარეობაშია საზოგადოება, ძნელია ვინმეს მოაჩვენო თავი. ასეთი ადამიანები ბუნებრივი არც ღმერთს უყვარს და არც საზოგადოებას უყვარს და უნდა არამოჩვენებითად, არამედ ჩვენი ცხოვრების წესით, ჩვენი სიტყვა პასუხით, ჩვენი ყველა, ასე ვთქვათ, შინაგანი და გარეგნული მდგომარეობით უნდა ვიყოთ სახიერები. სხვანაირად ჩვენ ვიქნებით ფარისევლები, როგორც აღვნიშნე. მეშვიდე სულის ნაყოფი, ეს გახლავთ სარწმუნოება. აი ნახეთ, რამდენი რამე ჩამოვთვალეთ და აი მეშვიდე საფეხურზე არის უკვე სარწმუნოება. ადამიანი, რომელსაც სულიერი ნაყოფი გააჩნია, უნდა ჭეშმარიტი სწორი სარწმუნოება ქონდეს. ურწმუნო ადამიანი ბუნებრივია არ არსებობს, ყველას რაღაც თავისებური წარმართული თუ ჭეშმარიტი თუ სექტანტური რწმენა გააჩნია, თვით პავლე მოციქული ბრძანებს ეშმაკზე, რომ სატანასაც სწამს ღმერთი და შიშით კანკალებს, მისი სარწმუნოება სხვანაირია. ჩვენ აი ამ შემთხვევაში ჭეშმარიტ სარწმუნოებაზე უნდა ვისაუბროთ. ასე იწყება სარწმუნოების სიმბოლო, რწამს ერთი ღმერთი. ანუ ეს არის მთავარი, რომ შენ ჭეშმარიტი რწმენა უნდა გაგაჩნდეს, თუ გინდა, რომ შენში იყოს სულის ნაყოფი. ჭეშმარიტი სარწმუნოება, ეს არის ერთი წმინდა კათოლიკე სამოციქულო ეკლესიის ყველა იმ დოგმატის აღიარება და სწავლების, რაც მართლმადიდებელმა ეკლესიამ დღემდე მოიტანა. თორე ისე არ შეიძლება, რომ მე რაღაც ამწამს, მე ვიცი, რომ ბუნებრივი ძალა არსებობს, ზოგი ამბობს, მე ვიცი, რომ აი ეს ასეა სანთელი ხატი, უღდელი არ ამწამს და
მრავალი უგუნური ფრაზები არსებობს. ჩვენ ყველა ის დოგმატი და სწავლება უნდა ვიცოდეთ და ვაღიარებდეთ, რასაც ეკლესია გვასწავლის ჩვენ. ადრე ურწმუნო ადამიანი მორწმუნესგან განსხვავდებოდა იმით, რომ მან არ იცოდა მწამსი. ადრე ვალდებული იყო ყველას სეპირად ცოდნოდა და განმარტებით მწამსი. როცა ბავშვი ან მოზარდი ინათლება, ნათლიამ უნდა თქვას მწამსი. მწამსის გარეშე ნათლის ღება არ აღესრულება. დღეს ძალიან სავალალოა, რომ ნათლიები არამცთუ არ იციან, არამედ ვერც კი კითხულობენ გამართულად სარწმუნოების სიმბოლოს. და დილის ლოცვებში წერია სარწმუნოების სიმბოლო და სასურველია, რომ ჩვენ ის ზეპირად ვისწავლოთ, რომ ვინმე ჩვენ მერე ბრალი არ დაგდო სარწმუნოებაში და არცოდნაში ჭეშმარიტი აღსარებლობის. 12 დოგმატია, თეზისი გადმოცემული და ყველა არის ძალიან ძვირფასი ჩვენთვის და უნდა ვიცოდეთ მათი ზოგადი შინაარსი მაინც. სარწმუნოება ეს არის სულის ნაყოფი, ანუ სულიერი ადამიანი არის მორწმუნე. არ შეიძლება ადამიანი იყოს სულიერი ადამიანი და მას სარწმუნოება არ გააჩნდეს. მოგეხსენებათ, რომ ვერტიკალურად მოსიარულე ადამიანი არსება ვერ ჩაითვლება ადამიანად, თუ ის არ არის ეთიკური, თუ ის არ არის რელიგიური, თუ ის არ არის იარაღის მკეთებელი და საზოგადოებრივი. ერთ-ერთი არის რელიგიურობა. ადამიანი ჩვენ ვიცით, რომ არის ჰომო საპიენი, ანუ გონიერი, მაგრამ გონიერზე მეტად არის ჰომო რელიგიუსი, ანუ ადამიანი, რომელსაც აქვს რელიგია. რელიგიოს არის ლათინური, ძველი ლათინური სიტყვა და ნიშნავს ადამიანის განახლებულ კავშირს ურთიერთობას ღმერთთან. და ეს არის ზუსტად ჭეშმარიტი სარწმუნოება. თუ ადამიანს ჭეშმარიტი სარწმუნოება არ გააჩნია, ის რელიგიური ადამიანი ვერ იქნება. პირიქით, მას ექნება ძალიან დამახინჯებული სარწმუნოება, რაც მას დაღუპავს. სარწმუნოებამ უნდა ადამიანი აცხოვნოს. თუ ადამიანს არ აქვს ჭეშმარიტი სარწმუნოება, რამდენი სიკეთეს გინდა გააკეთოს მან ცხოვრებაში, რამდენი ქველმოქმედება, რაც არ უნდა გააკეთოს, მისი ღვაწლი არ იქნება მიღებული ღვთის წინაშე. თუმ პირველ რიგში ეს უნდა გვახსოვდეს ჩვენ. თუ გაქვს რწმენა, შეამოწმე როგორია შენი რწმენა და თუ არა გაქვს, აღიარე რომ შენ მცირედ მორწმუნე ხარ, იმიტომ რომ ძალიან მიჭირს თქმა იმისა, რომ ვინმე არის ურწმუნო, გონიერი არსება ადამიანი არ შეიძლება იყოს ურწმუნო, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ ის ადამიანიც უკვე არ შეიძლება რომ იყოს, იმიტომ რომ ადამიანი ღმერთმა შექმნა თავის ხატისაებრ და მსგავსებისაებრ. და როგორ შეიძლება ადამიანი იყოს ურწმუნო? და თუ არ მოწონს ადამიანს თავისი რწმენა და ხვდება, რომ არ არის საკმარისი მისი რწმენა მისი ცხონებისთვის, მისი ბედნიერებისთვის, მისი სიხარულისთვის, მისი სიყვარულისთვის, სასურველია იკითხოს წმინდა წერილი ხშირად. მოძღვარეთან მივიდეს და რაც ვერ გაიგებს, კითხოს მოძღვარს და მისი სარწმუნოება აუცილებლად შეივსება. ესა წერია რომაელთა მიმართ ეპისტოლეში, 10 თავში, 10 მუხში, რწმენა მოსმენისაგან, ხოლო მოსმენა ღვთის სიტყვისაგან. ესე იგი, ჩვენ წმენას ვიღებთ წმინდა წერილის კითხვის დროს. აი მაშინ ადამიანში შემოდის რწმენა, ის უფრო ძლიერდება და უკვე მერე რწმენა თავის ნაყოფს გამოიღებს. ვფიქრობ, გასაგებია რწმენის შესახებ, რაც ვისაუბრეთ. მერვე, ეს არის მყუდროება. ეს უფრო შავსაღდელოებას შეიძლება ეხებოდეს, და რა მარტო შავსაღდელოებას, ანუ ბერ მონაზონებს ადამიანებს, რომლებიც არიან მყუდროებაში, არიან დაყუდებულები, არიან ღვაწლში. მათი ძირითადი საქმიანობა არის ღმერთის დიდება და ასე ვთქვათ, სულიერი ცხოვრება. მაგრამ შეიძლება ერის კაციც იყოს უდროებაში, იმიტომ რომ თუ მას წინა საფეხურები, რაც ჩვენ ჩამოვთვალეთ, სულის ნაყოფისა ექნება, აუცილებლად მაშინ უდროება, სიმშვიდე და ყოველივე სულის სასარგებლო მდგომარეობა დაისადგურებს და დაივანებს მაშინ გარკვეული სიმშვიდე. აი ყველაზე ძალიან თანამედროვე ადამიანებს უბრალოდ ეს უდროება აკლიათ. ყველა არის აფორიაქებული, გაღიზიანებული. აი სახეზე დააკვირდით ადამიანებს, როგორი გაუმეტყველებით არიან, ხო, რაღაცა თითქოს ძალიან დიდი უბედურება მოხდა მათ თავს და ეს ადამიანები
ძალიან დამწუხრებულები გამოიყურებიან, იმიტომ რომ მასში არანაირი სულიერი ნაყოფი არ არის და სულიერი ნაყოფი რო არ არის, ბუნებრივია, რანაირი მყუდრო იქნება მათი ცხოვრება. და როცა შეხედავ რომელიმე წმინდა მამას ხატზე ან ისეთ მოღვაწეს, რომელიც სულიერი ცხოვრებით გამოირჩევა, აუცილებლად დაინახავ თქვენ მასში მყუდროებას და ეს იქნება თქვენთვისაც გადამდები. ძალიან მარტივია ამისი დანახვა, ნებისმიერ მეფიქრობ, ძალიან ბევრი სულიერი მოძღვარი გვყავს ჩვენ, ისეთი რომ შეხედავ, მის სახეზე აშკარად არის გამოხატული მყუდროება. აშკარად არის გამოხატული სიმშვიდე და ყველა იმ ნაყოფის გარკვეული შედეგი, რაც სულის ნაყოფებს გააჩნია. და მეფიქრობ, რომ ამაზე გმართებს ჩვენ დიდი ყურადღების გამოჩენა, იმიტომ რომ თუ ადამიანი მყუდროებაში არ არის, მისი სული არ არის მყუდროებაში, ბუნებრივია, მას არანაირად არ შეიძლება ეწოდოს ქრისტიანი. იმიტომ რომ ქრისტიანი ყველა ამ თვისებას, აი ამ ნაყოფს უნდა ფლობდეს, რაც მე ჩამოუთვალე. მეცხრე ნაყოფის სულისა, ეს გახლავთ თავშეკავება, ანუ იგივე მარხვა. ადრეს მითქვავს და ეხლაც ვიმეორებ, რომ ადამიანში არის ორი ბუნება და ორი ნება. აი მაგას როგორ გავიგოთ? როცა ადამიანს რამე უნდა ბუნებრივად, აი მაგათად შია საჭმელი, ხო? ეს არის მისი ბუნებრივი ნება. შია ადამიანს უბრალოდ და უნდა მან მიირთვა საჭმელი. და მისი პიროვნული ნება ეუბნება მას, რომ აი დღეს არის პარასკევი, ან ოთხშაბათი და არ შეიძლება ამისი ჭამა. თუ ადამიანს მხოლოდ ბუნებრივი ინსტინქტები ამოძრავებს და ირადული პიროვნული ნება არ აქვს, ასე თქვათ, დამორჩილებული, აი არ აქვს გახსნილი, ხო, ეს ესე მარტივად ადგება და სულ არ აინტერესებს მარხვა თუ არა, ის პირდაპირ მიირთმევს, თორცა მას ეუბნებიან, რომ აი არ შეიძლება დღეს მარხვა, ის ამბობს, სულ ერთია, მე არ მემშია და მე მინდა რომ ვჭამო. ეს უნდა ჩვენ ამას დავაკვირდეთ. პიროვნება მაშინ ხარ და სათავშორის ადამიანის პიროვნება, სწავლება პიროვნების შესახებ ქრისტიანობის მიღწევაა, ანუ ქრისტიანობამ დააყენა ადამიანის პიროვნულ ღირსებაზე. დადგება ბუნებრივ ნებაზე, მაღლა პიროვნული ნება ის თავის ბუნებაზე გაიმარჯვებს და იტყვის კი მშია, მაგრამ მე ეხლა არ მეკუთვნის ამ საჭმლის ჭამა, იმიტომ რომ სულის ნაყოფი არის თავშეკავება, მარხვა და მე მარხვას არ დავარღებ, იმიტომ რომ მე ვარ ქრისტიანი და დღეს არ შეიძლება ამა თუ იმ საკვების მიღება. არ შეიძლება იმ ქალბატონთან სასიყვარულო დიალოგი, იმიტომ რომ ის არის სხვისი ცოლი. არ შეიძლება იუნიტის აღება, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემი კუთვნილება. აი ამ შემთხვევაში ხარ შენ თავშეკავებული და აი ამ შემთხვევაში ხარ შენ სულიერი პიროვნება და ინახავ მარხვას, როცა იცი, რომ უნდა აუკრძალო რაღაც გარკვეული მოთხოვნილებები შენ თავს. აი მაშინ ნახარ ზუსტად ადამიანი, იმიტომ რომ პირუტყვემა თავშეკავება არ იციან, მათ რაც უნდათ ინსტინქტებით აკეთებენ ყველაფერს, მაგრამ ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა შეიძლება და რა არ შეიძლება. ასეთი ნათქვამი არის წმინდა მამების მიერ: შეიძლება იყოს მარხვა, მარხულობდე, მაგრამ არ იყო მარხვაზე. შეიძლება რაღაც გარეგნულად იცავდე ვითომ წესებს, მაგრამ ეს მარხვა არ იყო სათნო მერთის წინაშე და ეს იყოს მოჩვენებითი ფარისევლური მარხვა. და შეიძლება არ იყოს მარხვა, არ მარხულობდე, მაგრამ შენ იყო მარხვაზე, ანუ თავშეკავებული იყო, იცოდე რომ ეს არ შეიძლება ქრისტიანი ადამიანისთვის. ეს საქციელი არ მოეწონება ღმერთს. შეიძლება არავინ არ გიყურებდეს, მაგრამ მაინც თავშეკავებული იყო და იცავდე ყველა იმ წეს და განგებულებას, რაც ღმერთმა დაადგინა ეკლესიაში ადამიანის ცხონებისთვის. ამაზე ფიქრობ, უნდა გავამახვილოთ ყურადღება. შეიძლება მარხვა იყოს და მარხულად მიირთვა, მაგრამ იმდენად ბევრი ჭამო, რომ ნაყურვანებაში ჩავარდე. ეს უფრო იყოს მარხვის დარღვევა. უნდა იმარხულოს თვალებმა, უნდა იმარხულოს ყურებმა, ენამ, სმენამ, ხელებმა, ფეხებმა, აზროვნებამ, ყველაფერი უნდა მარხულობდეს ადამიანში, როცა ადამიანი თვლის, რომ ის არის მარხვაზე, თავშეკავებით უნდა ცხოვრობდეს, არ უნდა უყურებდეს ბევრ გასართობ სანახაობას, არ უნდა საუბრობდეს ბევრს, ბევრს არ უნდა მიირთმევდეს, ბევრ სიკეთეს უნდა აღასრულებდეს, ბევრს უნდა ლოცულობდეს და უნდა იფიქროს სიკეთის გაკეთებაზე განსაკუთრებით. ასეთი მდგომარეობა მოწონს ღმერთს და ასეთი ადამიანი, რომელიც თავშეკავებულია, ის ინახავს მარხვას და იმიტომ არის, რომ როცა ადამიანს ეუბნები, რომ მარხვა შეინახოს, აცხადებს, რომ ისეთი გაჭირებული ცხოვრებაა, მაინც მარხვაზე ვარ,
გამნიშნულობა აქვს. ეს გაჭირებული ცხოვრებაა და არა მარხვა. როცა შენ ისე გიჭირს, რომ არ შეგიძლია ხორცი იყიდო და მიირთო, ეს ნიშნავს, რომ შენ გაჭირებული ადამიანი ხარ, ეს არ ნიშნავს, რომ შენ მარხვა ხარ. შენ, ასე ვთქვათ, შენ და უნებურად მარხულობ, მაგრამ სიმშილი და მარხვა განსხვავდება ძალიან ერთმანეთისაგან. სულ სხვა რამეა მარხვა, სულ სხვა რამეა ხორცის არჭამა, იმიტომ რომ არა გაქვს. მაგრამ როცა მაცივარში გაქვს ყველანაირი საკვები და შენ უარ სიტყვი გემოთმოყვარეობაზე, ნაპროვანებაზე და მაინც მიირთმევ, იმიტომ რომ ვერ იკავებ თავს, ეს უკვე არის თავშეუკავებლობა და ასეთი ადამიანები ვერ იქნებიან კარგი ქრისტიანები. მარხვა არის სულის ნაყოფი, რაც ნიშნავს თავშეკავებას. აი ესე მიხვდებით, ჩვენ ვართ სულიერი ადამიანები თუ არა, იმით რომ თუ გიჭირს მარხვის შენახა, არის ხომ მაგალითად აი ავიწყდებათ მრევლს და აცხადებენ დამავიწყდა ოთხშაბათი და პარასკევი რო იყო. ამის დავიწყება მართლა არ არის საპატიო, იმიტომ რომ როგორ შეიძლება რომ შენ დაგავიწყდეს ოთხშაბათი დღე, როცა იესო ქრისტე იუდამ გასცა და დაგავიწყდეს დღე ჯვარცმის პარასკევი, როცა შენი სიცოცხლის გულისთვის უდანაშაულო ღმერთ კაცი ჯვარზე გაეკრა, იტანჯა, ევნო, იწამა, შენი გულისთვის ეწამა და შენ ეს გავიწყდება და აცხადებ, რომ აუ, დამავიწყდა დღეს პარასკევი იყო, დამავიწყდა დღეს იყო ოთხშაბათი. აქაც უკვე ნაკლებად შეიძლება იწოდოს სულიერ პიროვნებად, ვისაც ავიწყდება მარხვა, ან იცის, რომ მარხვა, მაგრამ არაფრად არ მიაჩნია მარხვა და აცხადებს, რომ გასაჭიროა მარხვა, მე არ მჭირდება მარხვა, ისედაც გამხდარი ვარ, ზოგს გქონია, რომ მარხვა დიეტა და აი თუ სადმე კარგ პურმალირზე მოხდა, ის არ დაგიდევს ოთხშაბათს და პარასკევს და მიირთმევს კარგად, ესე ვთქვათ, დანაყრდება. და ასეთი ადამიანები, მე ვფიქრობ, ძალიან ძიმე მდგომარეობაში არიან. სასურველია დღეიდან გავამახვილოთ ყურადღება, რამდენად თავშეკავებულები ვარ ჩვენ ჩვენი ცხოვრების წესით და რამდენად ვინახავთ მარხვას. მეათე ნაყოფი სულისა, ეს არის მოთმინება, რაც ფიქრობ, რომ ყველაზე ძალიან გვაკლია თანამედროვე ქრისტიანებს. გარკვევით წერია სახარებაში, რომ ბოლომდის მომთმენი გადარჩება. აი ძალიან საინტერესო მდგომარეობაა, როცა ადამიანს ჭირდება მოთმინება, დოსტოევსკი ამბობს, რომ ზუსტად მაშინ კარგავსო ის მოთმინებას. მოთმინებითა თქვენითა მოიპოვეთ სული თქვენი. ანუ აქ ხაზგასმულია გარკვევით წერია, რომ სულის ბოლო ნაყოფი არის მოთმინება, მოუთმენელი ადამიანი ვერაფერს ვერ მიაღწევს. ჩვენ ვიცით კარგად, რომ აი მაგალითად ბავშვობაში წერა კითხვა როცა ვისწავლეთ, რამდენი შრომა იყო საჭირო იმისთვის, ამდენს წვალობდით, რომ ასოები დაგვეწერა, კითხვა გვესწავლა და მერე რომ ისწავლე, რა სიხარული შემოდის. აი მაგალითად მართვის მოწმობა რო აიღოს ადამიანმა, რამდენი უნდა იშრომოს და მოითმინოს და ბოლოს ნაყოფს გამოიღებს, თქვათ ხო? ან როცა შენ გააშენებ ვენახს და რამდენი უნდა იშრომო, რომ მოიყვანო კარგი მოსავალი. ან სტუდენტმა რომ აიღოს დიპლომი და კარგი სამსახური და კარგი განათლება მიიღოს, რამდენი უნდა იშრომოს, მოითმინოს და შემდგომში დატკბეს თავისი ნაშრომის ნაყოფით. ასე არის მოთმინებაც, რომ ჩვენი ცხოვრების წესი არის ვიწრო გზით სიარული. დამღუპელი გზით დადიან ფართო გზით მოსიარული ადამიანები, ისინი მოკლედ არაფერს არ უკრძალავენ თავის თავს, არც სიყვარული გააჩნიათ, არც სიხარული გააჩნიათ, არც მშვიდობა გააჩნიათ, არც სულგრძელება გააჩნიათ, არც სიტკბოება გააჩნიათ, არც სახიერება გააჩნიათ, არც სარწმუნოება, არც მყუდროება, არც მარხვა და ბუნებრივია არც მოთმინება. აი მოუთმენლები არიან ყველაფერში, მაშინვე ძალიან ჩქარობენ, ძალიან სულსწრაფები არიან. ადამიანს რო უთხრა, რომ 1-2 წუთი დაიცადე და რაღაც უნდა გითხრა, შეიძლება ვერ მოითმინოს და წავიდეს და გითხრას არ მცალია, რაღაცას ეჩქარება. ძალიან ბევრი რამის მოთმენა არის საჭირო. ვინც მოითმენსო, ის მოიგებსო, ნათქვამია. რატომ არის, რომ წერია, რომ ერთ ლუყაში რომ შემოგარტყავენ, მეორე მიუშვირეს. ნიშნავს იმას, რომ თუ პატარა წყენას მოითმენ, ამით ძალიან ბევრ უბედურებას აეაცილებს საკუთარ თავს და სხვა ადამიანსაც. ეს არ ნიშნავს, რომ ლაჩარი ხარ შენ. თუ მოითმენ, აუცილებლად მოიგებ და ამით შეიძლება, რომ სიცოცხლე გადაარჩინო როგორც შენი, ასევე იმ ადამიანის, ვინც შენ შეურაცხყოფა მიგაყენა. მოთმინება ნიშნავს ცეცხლზე წყლის დასხმას, რომ ის კოცონი, რომელიც მრისხანებით ზვინვარებს და გარდაუვალია შეურაცხყოფა, ჩხუბი,
აყალმაყალი დააჭრა და ასე შემდეგ, შენ შეგიძლია მოთმინებით ყველაფერი დაალაგო და ძალიან დიდი სულიერება ჭირდება ადამიანს, რომ მოითმინოს. ეს მარტივი არ არის, ხომ ერო საუბრობ ასე მშვიდად, შეიძლება გარეთ რო გავალ, მე თვითონ მე ვერამე ვერ მოვითმინო. აი მაგალითად, ცა მიდიხარ ავტომობილით და საკმარისია შეანელო, უკვე რამოდენიმე მანქანა უკნი და ასე ვთქვათ, საყვირს გაძლიოს, რომ ჩქარა, არასდროს გაჩერდი და სულ არ აინტერესებს შენ რა მდგომარეობაში ხარ. ან პირიქით შენ წინ რომ ვინმე გეღობება, მაშინვე შეიძლება რომ დაიყვირო და საყვირი მისცე. ასეთი მდგომარეობა ძალიან ხშირია. მოუთმენლობა გჭირს, იმიტომ არის რომ ყოველას ეჩქარება სადღაცას, ყოველას რაღაც გული ყელში აქ მობჯენილი, ფიქრობენ რომ სხვა არის დამნაშავე, ფიქრობენ რომ აი მას ვერ უგებენ, ოჯახის წევრები, აი შვილები არიან ახალგაზრდები ძალიან, ბავშვები მოუთმენლები, როგორც კი რამეს ეტყვი, მაშინვე რაღაც გაღიზიანებას გამოხატავენ, მაშინვე აფორიაქებულები არიან, ძალიან პრეტენზიულები არიან და ელემენტალური მოთმინება არ გააჩნიათ. აი მოთმინება ძალიან აუცილებელია, ძალიან სასარგებლოა ქრისტიანისთვის განსაკუთრებით, იმიტომ რომ დღეს ძალიან ბევრი რამ ხდება ისეთი, რამაც შეიძლება ჩვენ მოთმინებიდან გამოგვიყვანოს. რამაც შეიძლება ჩვენ მისხანებაში ჩაგვაგდოს, განკითხვაში, შეიძლება ჩვენ ასე ვთქვათ, ჩხუბიც წამოვიწყოთ, მაგრამ თუ მოითმენ და დაფიქდები კარგად, ძალიან ბევრი რამ კარგი მოხდება. და თვით ის ადამიანი, ვისაც შენ შეურაცხყოფა აპატია და მოუთმინე, ისიც კი შეიძლება შენ შეიძინო და მოვიდეს და მადლობა გადაგიხადოს, იმიტომ რომ შენ მოითმინე და ამით ისიც გადაარჩინე ხიფას და საკუთარი თავის გადაარჩინე. ძალიან მოუთმენლები ვართ, როგორც აღნიშნე, და ბევრ ადამიანს ავიწყდება, რომ თვითონ ჩვენ ღმერთი ძალიან ბევრ რამეს გვითმენს. და უნდა გვახსოვდეს, რომ აკი ღმერთი ჩვენ არ აქვს ჯის ჩვენი ცოდვებიდან გამომდინარე, აი ჩვენც უნდა მოვითმინოთ სხვა ადამიანების საქციელი ჩვენს მიმართ. აი წარმოიდგინეთ, რომ ღმერთი იყოს მოუთმენელი და არითმენდეს ჩვენ ასეთ უგუნურ საქციელს და მაშინვე გვჯიდეს ყველა ჩადენილი ცოდვის გამო. ჩვენ ძალიან ძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდებით, როგორც საერონი, ისევე სასულიერონი. აი ზუსტად ამის გამო გაილანძღა ეკლესია ძალიან ბევრჯერ, როცა გარკვეულმა სასულიერო პირებმა ვერ მოითმინეს რაღაც გარკვეული ადამიანების გამოხტომები და ისინი თავიანთი წოდების შეუფერებლად მოიქცნენ და დღემდე ეკლესია იხდის მათი შეცდომების გამო გარკვეულ შეურაცხყოფებზის ხარკს. ეს ძალიან ცუდია, რომ თუ რომელიმე სასულიერო პირი ან ქრისტიანი ვერ აღმოჩნდება მოწოდების სიმაღლეზე, ვერ მოითმენს რაღაცას, უკვე ამით მერე მთელ ეკლესიას ადგება ჩრდილი და ხშირად ჩვენ ასე ვთქვათ გლანძღავენ და ბრალდებებს გვიყენებენ, რომ აი თქვენ როგორი უხეშები ხართ, როგორი მოუთმენლები ხართ, როგორი ვთქვათ მრისხანები ხართ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი რამე უნდა მოითმინოთ, იმიტომ რომ ითმენდნენ ჩვენი წინაპრები, ითმენდნენ წმინდა მამები, მაგრამ ახალ მინდა დაუძინო, რომ ყველაფრის მოთმენაც რა თქმა უნდა არ შეიძლება, როცა ეკლესიას ლანძღავს ვინმე, როცა სამშობლოს და პატრიარქს გვიგინებს ვინმე, ამის მოთმენა რა თქმა უნდა არ შეიძლება. შენ უნდა მოითმინო შენი პირადი წყენა, აი თუ მე ვინმე მომაყენა შეურაცხყოფა ქუჩაში, ეს უნდა მოითმინო, რაც მე მეხება პირადად. მაგრამ თუ ვინმე აგინებს შენს ეკლესიას და შენს პატრიარქს და შენს ქვეყანას, რა თქმა უნდა, იქ აუცილებლად ჩვენ უნდა ამოვიღოთ ხმა და მოვიქცეთ ისე, როგორც ის დამნაშავე ადამიანი იმსახურებს, იმიტომ რომ ეს იქნება სამშობლოს ღალატი, ეს იქნება ეკლესიის ღალატი, როცა ხედავ, რომ შენ თვალწინ გიბილწავენ, გიგინებენ ეკლესიას და შენთვის უზურფასეს ადამიანებს, სასულიერო პირებს, პატრიარქის თამადობით და ამ დროს შენ ვითომაც არ გესმის, ვითომაც ვერ ხედავ, ვითომ სულ არ გაინტერესებს, არ გაგიგია და ისე გულგრილად გაივლი, რომ ვითომ არაფერი არ მომხდარა. ეს ფიქრობ, რომ არის ღალატი. წერია, ამბობენ მამები, რომ მდუმარებით გაიცემაო ღმერთი. ეს ძალიან დიდი ბრალდება, რომ ხმას არ ამოიღებ, ვითომ სულიერი ხარ, ვითომ შვიდი ადამიანი ხარ, ვითომ ითმენ და ამ დროს ინგრევა ქვეყანა, ამ დროს იბილწება სიწმინდეები და შენ ამ ყველაფერს შენ თვალით ხედავ, შენი ყურებით გესმის, არც ხმას იღებ, არც რამეს აკეთებ,
რომ ეს ადამიანები შეაჩერო, ვინც ძალიან ცუდად იქცევიან. ამ შემთხვევაში ჩვენ ბუნებრივია ვერ მოვითმენთ და ვერც ითმენთ და ჩვენი წინაპარი. ასე რომ მოეთმინათ დღეს ჩვენ ძალიან სავალალო მდგომარეობაში ვიქნებოდით, ვიდრე ვართ. რა თქმა უნდა, ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვართ, მაგრამ შეიძლება უფრო ძიმე მდგომარეობაში ყოფილიყავით. როცა აშკარად ღვთის გმობა ხდება და ძალიან ცუდად იქცევიან ადამიანები, იქ უკვე რა თქმა უნდა ძალიან გაგუჭირდება ჩვენ მოთმენა, მაგრამ ჩვენ ვითმენთ იმას, რაც ჩვენ გვაწუხებს, რა მდგომარეობაშიც ვართ, ვიცით რომ მე მიჭირს თუ მილხინს, ეს არის ჯვარი იესო ქრისტეს, რომელიც მე უნდა მოთმინებით და მადლიერებით ვატარო, არ უნდა ასე ვთქვათ მოვისროლო ჩემი ჯვარი, არ უნდა ჩავარდე ღვთისმოყვაში, არ უნდა ვთქვათ დავიღალე, რამე შველება აღარ შემიძლია, აუტანელია უკვე და ასე იციან ხოლმე როდემდე, სადამდე ჩვენი ცხონებისთვის, ჩვენმა განკაცებულმა ღმერთმა ბოლომდე ატარა ჯვარი და მას მიეხმარა სიმონ კვირინელი, ადამიანი რომელიც მაცხოვრის ჯვრის მტვირთველი გახდა და შევიდა ასე ისტორიაში და წმინდა წერილში. მოთმინება საჭიროა, მოთმინება აუცილებელია, მოთმინებით ცხონდება ადამიანი. აი ეს არის შემოძვირფასებო ის 10 ნაყოფი სული წმინდისა, რომელიც თუ ვერ გამოიღო ადამიანმა, ის წავა ეკლესიიდან და დააბრალებს მერე სხვა ადამიანებს. და თუ ჩვენ ეს ნაყოფები გვექნა რამოდენიმე მაინც თავიდან, ჩვენ ეკლესიიდან არ წავალთ, ბუნებრივია, და მოგვინდება კიდევ სხვა სული წმინდის ნაყოფები შეძენა, რომ ჩვენ ვიყოთ როგორც ჩვენი მამაზე ციერი სრულყოფილი. ადამიანის მოწოდება არის სრულყოფილება, ცხონება, სასოფლოში დაბრუნება და ღმერთის მიმსგავსება. ადამიანი, რომელიც ასე ფიქრობს, ისეთი ადამიანები ეკლესიიდან კი არ მიდიან, ბირიქით ხშირად დადიან ეკლესიაში და ცდილობენ, რომ მასში გამოისახოს იესო ქრისტე აი ამ სულიერი ნაყოფების მოპოვებით. ღმერთმა დაგლოცოთ, მე გახდით დეკანოზი გიორგი თეოდორაშვილი ნარიყალას წმინდა ნიკოლოზის ტაძრის წინამძღვარი.